არ მიმიღე ხელი მოძრე დაუბრუნე უკან. რატო? მაშინ მოვიდა. და უკარომ დააბრუნეთ ახლა იმ ფული ტრას. ფული თუ მოვაცას უნდა მოვიდეს, არა მე მოვიდა. რასაც მოვწე. და საფალში ესე ბევრმა დააბრუნა ბარათი. ძალიან მასობელო. რატო? მაგის მოვიდა. ყველას მოხსულია. როდის იქნებოდა უკეთესი ბარათი რომ მიგეღოთ? როდის იქნებოდა უკეთესი? როდის მოხსნა მოგესრო? შემდგომის პირზე. ოქტომბერში, სექტემბერ-ოქტომბერში. აგურს მოხსნის, გამოვიყენებდით. ახლა რა გამოვიყენებ, გამოვიყენე. სახელი და გვარი თქვენი? ჩაბრაძე. ჩაბრაძე? კი. სახელი? ხუთი ჩაბრაძე, ბოლაჯურის მკვიდრი ხართ, ხო? ბოლაჯურელი ხართ. რა უნდა დათესოთ იმ ფართობზე, რაც ფართობილი სიმინი ლობიო რა ის ყველაფერი. ხოსნეული რა, რა? და ფართობს ამუშავებთ? ა? და ფართობს ამუშავებთ. 8000. 8000? 8000 მეტი. დიდი მადლობა.